1970-იანი წლები. R&B არ იყო მხოლოდ ნაზი გრუვი და ხავერდოვანი ვოკალი. ის იყო ამბოხი, რიტმში შეფუთული, მდიდრული ჰარმონიებისა და ბას-ხაზების მიღმა, რომლებიც მთელს საცეკვაო მოედნებს ამოძრავებდა. ზოგიერთმა არტისტმა გადალახა ის საზღვრები, რომლებსაც რადიო ვერ უმკლავდებოდა. კუნესიდან, რომელმაც ეკლესიის ჯგუფები შეაძრწუნა, საპროტესტო ტექსტებამდე, რომელთა გაჩუმებაც მთავრობებმა სცადეს. ეს არის 70-იანი წლების ყველაზე საკამათო, აკრძალული და უდიდესი უპური აქციის მქონე R&B სიმღერები. Donna Summer, Love to Love You Baby. 1975 წელს დონა სამერმა მაშინდელმა შედარებით უცნობმა ამერიკელმა მომღერალმა, რომელიც გერმანიაში ცხოვრობდა, ჩაწერა სიმღერა, რომელმაც დისკოს სამუდამოდ შეცვალა და რადიო ცენზორები მთელ მსოფლიოში შოქში ჩააგდო. Love to Love You Baby. ჯორჯო მოროდორთან და პიტ ბელოთან თანაავტორობით დაწერილი ვნება, რომელიც ახალ საზღვრებს გადასცდა. მდიდრულ სიმებიან ინსტრუმენტალსა და ნელ-პულსირებად ბიტზე სამერის ქოშინის მსგავსი კვნესა იმდენად ნათლად ბაძავდა ექსტაზს, რომ BBC მისრულად აკრძალა. 16 წუთიანმა ვერსიამ მისი ალბომის მთელი ერთი მხარეც კი დაიკავა, რის გამოც ამერიკული რადიო სადგურები იძულებულნი გახდნენ მოკლე მონტაჟები შეექმნათ. ამის მიუხედავად, ბევრმა სადგურმა ის ეთერიდან საერთოდ მოხსნა და უწოდა ზედმეტად გრაფიკული. ჟურნალი Time წერდა, რომ სიმღერაში 22 კვნესა დაითვალეს, ხოლო BBC ამტკიცებდა, რომ 23 იყო. სამოქალაქო უფლებების ლიდერმა ჯესი ჯექსონმა ის დაახასიათა როგორც ზნეობრივად დამანგრეველი, რამდენიმე ეკლესიამ კი მისი უკმაყოფილება გაიზიარა. აკრძალვებისა და უპური აქციის მიუხედავად სიმღერამ ბილბორდის ხელი ასეულის ჩარტში მეორე ადგილი დაიკავა. მილიონზე მეტი ასლი კი გაიყიდა. ეს იმის მტკიცებულება იყო, რომ სკანდალმა მხოლოდ გააძლიერა მისი პოპულარობა. საბოლოოდ Love to Love You Baby 70-იანი წლების სექსუალური რევოლუციის ჰიმნად იქცა. Billy Polly, Let's Make a Baby. 1970-იანი წლების შუა პერიოდისთვის Philadelphia Souls ჰქონდა ელეგანტურობის, სიმებიანი ინსტრუმენტების, საყვირებისა და აბრეშუმში შეფუთული რომანტიკის რეპუტაცია. შემდეგ Billy Paulმა 1976 წელს გამოუშვა Let's Make a Baby. რაც მორიგი ნაზის სასიყვარულო ბალადა უნდა ყოფილიყო. ნაცვლად ამისა, R&B-ს ერთ-ერთი ყველაზე მწვავე მორალური დებატების მიზეზი გახდა. პრობლემა კი ჩიკაგოში დაიწყო. პასტორმა ჯესი ჯექსონმა სიმღერას უხამსი უწოდა და წამოიწყო კამპანია მისი რადიო როტაციიდან ამოღების მიზნით. სადგურებმა რეაგირება სრულიად განსხვავებულად მოახდინეს. ზოგიერთმა რადიო სადგურმა შექმნა ახალი ვერსიები შეცვლილი ტექსტებით. ზოგმა კი გააგრძელა ტრეკის ტრიალი, მაგრამ უარს ამბობდა მისი სათაურის ხმამაღლა თქმაზე. დავამალევე მოხდა გაზეთების სათაურებში. შედარებით მოკრძალებული სინგლი კი მხატვრული თავისუფლების კერად იქცა. ბოიკოტების მიუხედავად, Let's Make a Baby R&B ჩარტში მე-18 ადგილს იკავებს და პოპ-ტოპ ასეულშიც კი შედის. The Chakachas, Jungle Fever. როდესაც Jungle Fever 1971 წელს ეთერში გავიდა, მსმენელებმა არ იცოდნენ რა ეკრათ. ბელგიური სტუდიური ჯგუფის მიერ შესრულებული ინსტრუმენტული ლათინური soul-ის გრუვი უვნებლად ჟღერდა მანამ, სანამ კვნესა არ დაიწყო. ხალისიანი რიტმული ქოშინი, რამაც რადიოების ხელმძღვანელებს სახე აუწითლა. BBC მის სწრაფად აკრძალა როგორც ზედმეტად მინიშნებითი, მაგრამ ამ დროისთვის ის უკვე ბილბორდის ცხელი ასეულის ტოპ 10-ში იყო შესული და მილიონზე მეტი ასლი ჰქონდა გაყიდული. ზოგიერთმა კრიტიკოსმა მას აუდიო უხამსობა უწოდა. ზოგი კი აქებდა მის გაბედულ ფანკისა და ეროტიკულობის შერწყმას. ამ ყველაფერმა სიმღერას უფრო მეტი პოპულარობა შესძინა. დიჯეები ბუტლეგურ ასლებს უკრავდნენ. აშშ-ის აუდიტორია ვერ ძღებოდა მისი ენერგიისგან. The Chakachas, ლათინური და ჯაზ მუსიკოსების კოლექტივს ბელგიიდან სხვა ჰიტი აღარ შეუქმნია, მაგრამ Jungle Fever იქცა კულტურულ კლასიკად, რომელიც მოგვიანებით კვლავ გამოჩნდა 1997 წელს ფილმში ბუგის ღამეები და პოპულარულ ვიდეო თამაშში San Andreas. ის რაც ერთ დროს ძალიან ხმამაღალი სუნთქვის გამო იყო აკრძალული, საბოლოოდ გახდა იმ ათწლეულის განსაზღვრელი სიმღერა, რომელმაც საბოლოოდ აღიარა, რომ მუსიკა უდანაშაულო იყო. Johnny Taylor, Disco Lady. 1976 წლის დასაწყისში ჯონი ტეილორმა soul-ი და დისკო ერთმანეთთან დააკავშირა სიმღერით Disco Lady. ღამის ცხოვრების ფანკური ზეიმი, რომელიც მორალური აღშფოთების ნაპერწკალი გახდა.
სამოქალაქო უფლებების ლიდერმა ჯესი ჯექსონმა ის სექს როკად შეაფასა და განაცხადა, რომ მისი ტექსტი თავშებულობასა და მორალურ დაცემას უწყობდა ხელს. ზოგიერთმა სათემო რადიო სადგურმა ის ეთერიდან ამოიღო. სხვები კი მას დამონტაჟებული შესავლით უკრავდნენ, რათა საჩივრებისთვის გვერდი აევლოთ. უკუ რეაქციას მისი შეჩერება არ შეეძლო. დისკო ლეიდიმ 4 კვირა გაატარა ბილბორდის ცხელი ასეულის პირველ ადგილზე. 6 კვირა R&B-ს ჩარტის სათავეში და 2 მილიონზე მეტი გაყიდული ასლი. რითაც ის ამერიკის ხმისჩამწერი ინდუსტრიის ასოციაციის მიერ დაჯილდოვდა და გახდა პლატინით პირველი სერტიფიცირებული სინგლი. პარლამენტ ფანკადელიკის წევრების მხარდაჭერით სიმღერის გრუვი კრიტიკოსებისთვისაც კი წარმოუდგენლად მიმზიდველი იყო. ტეილორს ახალი დატოვებული ჰქონდა სტაქს რეკორდსი და კარიერული გამოცოცხლება სწორედ ამ დაპირისპირებაში იპოვა. დისკო ლეიდი იყო იმის მტკიცებულება, რომ ვერანაირი მორალური კამპანია ვერ შეაჩერებდა საცეკვაო მოედნის ჟღერადობას. Casey and the Sunshine Band. Shake, shake, shake. ჯონი ტეილორის წყალობით 1976 წლისთვის დისკო ყველგან იყო. მაგრამ ცოტა სიმღერამ დაიპყრო მისი სული ისე, როგორც Casey and the Sunshine Band-ის Shake, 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 shake your booty. ტრეკის ცოცხალი რიტმი და დაუსრულებლად განმეორებადი ჰუკი მას წარმოუდგენლად მიმზიდველს და ოდნავ სკანდალურს ხდიდა. ზოგიერთმა ამერიკულმა რადიოსადგურმა უარი თქვა მის დაკვრაზე, რადგან ამტკიცებდა, რომ სიტყვა ბუტი ეთერისთვის ზედმეტად ექსპლიციტური იყო. სხვები სიმღერას ამონტაჟებდნენ ან ნაადრევად ამთავრებდნენ, რათა საზოგადოებრივი საჩივრებისთვის თავი აერიდებინათ მისი სავარაუდო სექსუალური ქვეტექსტის გამო. წინააღმდეგობის მიუხედავად, Shake Your Booty აფეთქდა, მოექცარა ბილბორდის ცხელი ასეულის და R&B ჩარტების სათავეში და გახდა ჯგუფის რიგით მესამე ნომერი პირველი სინგლი. ის 2 მილიონზე მეტი ასლი გაიყიდა და Casey and the Sunshine Band-ი დისკოს მამებად აქცია. ირონიულია, მაგრამ ის, რასაც ზოგი რისკად მიიჩნევდა, სინამდვილეში იყო მარტივი გზავნილი თავდაჯერებულობისა და გართობის შესახებ საცეკვაო მოედანზე. ათწლეულების შემდეგაც მისი მხიარული გრუვი კვლავ განსაზღვრავს იმ ეპოქას, როდესაც სიტყვა ბუთი მას კი შეძლო ეროვნული მღელვარების გამოწვევა. მაგრამ სანამ საცეკვაო მოედნები ციმციმითა და სინათლით პულსირებდა, ქუჩებიდან სხვა ხმა გაისმა. უმი, პოეტური და გაუფილტრავი. Gil Scott-Heron, The Revolution Will Not Be Televised. 1970 წელს გილ სკოტ ჰერონი ჰარლემის სცენაზე დადგა და გადმოსცა ის, რასაც ბევრი ჰიპ-ჰოპის პირველ ნაპერწკლად მიიჩნევს. The Revolution Will Not Be Televised. კონკადოლების რიტმი და მოგვიანებით ჯაზ ფანკის გრუვზე ხელახლა ჩაწერილი. ეს იყო პირდაპირი გამოწვევა სატელევიზიო კულტურისა და პოლიტიკური აპათიის მიმართ. სიმღერაში მოკლე მინიშნებებია ცნობილ ბრენდებზე, მედიასა და პოლიტიკოსებზე. ის დასცინოდა იმ იდეას, რომ რეალური სოციალური ცვლილებები ვერასდროს იქნება შეფუთული მხოლოდ დროის გასატარებლად. მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურად არასდროს აკრძალულა, მისმა შავი ძალაუფლების გზავნილმა ჩუმ ცენზურამდე მიიყვანა. აშშ-ის სადგურების უმეტესობა მას ერიდებოდა პოლიტიკური უკურეაქციის შიშით. მიუხედავად ამისა, ის გავრცელდა ზეპირსიტყვიერად, პოეზიის წრეებისა და კოლეჯის ეთერის საშუალებით და იქცა სამოქალაქო უფლებების ეპოქის underground ჰიმნად. ათწლეულების შემდეგ კონგრესის ბიბლიოთეკამ ჩანაწერი ეროვნული ჩანაწერების რეესტრში შეიყვანა და კულტურულად მნიშვნელოვნად აღიარა. სკოტ ჰერონის სიტყვებმა გადააჭარბა ყველა ქსელურ გადაცემას, რითაც დაამტკიცა, რომ რევოლუცია ტელევიზორში კი არა, წინააღმდეგობის რიტმში იყო. კერტის მეიფილდი, Don't worry. თუ ქვემო ჯოჯოხეთია, მაშინ ყველა იქცავალთ. გამოვიდა 1970 წელს, როგორც კერტის მეიფილდის სადებიუტო სოლო ალბომის კერტისის საწყისი ტრეკი. ეს სიმღერა იყო გამოღვიძების ზარი, შენიღბული ფანკად, რომელიც განპირობებული იყო მქუხარე ბასით, კონგას დოლებითა და ფსიქოდელიური დისტორშენით. ის ხატავდა ამერიკის ქაოტურ ხედვას, რასიზმი, ომი და სოციალური კოლაფსი. ეს ყველაფერი ერთ აპოკალიფსურ ქადაგებაში ერწყმოდა ერთმანეთს. მისმა ნედლმა ენამ და რასობრივი დაძაბულობის მინიშნებებმა აშშ-ის მრავალი რადიოსადგური მიიყვანა იქამდე, რომ ჩუმა დამოეღოთ პლეილისტიდან, რადგან ტექსტი ეთერში გასაშვებად ზედმეტად საკამათოდ მიიჩნიეს. შეზღუდული ეთერის მიუხედავად, ტრეკმა R&B ჩარტში მესამე ადგილი დაიკავა, ხოლო ცხელ ასეულში 24 ადგილზე გავიდა. სიმღერამ soul მუსიკაში ახალი თავი გახსნა, პოლიტიკური, წინასწარმეტყველური და უკომპრომისო.
მისმა გავლენა მოგვიანებით ფანკსა და ჰიპ-ჰოპშიც გაიჟღერა. შთააგონა რა არტისტები მარვინ გეიდან კანიე უესტამდე. მეიფილდი არა მხოლოდ დროებაზე წერდა, არამედ სამშაბლოს დღეს რადიოში გადასცემდა. შემდეგ დაიბადა სიმღერა, რომლის სათაურიც მხოლოდ ერთი სიტყვისგან შედგებოდა. ომი. Edwin Starr, War. 1970 წელს Motown-მა გაბედული ნაბიჯი გადადგა, როდესაც War, რომელიც თავდაპირველად The Temptations ალბომის ტრეკი იყო, Edwin Starr-ს გადასცა, რომლის ცეცხლოვანმა ხმამ ის ერთ-ერთ ყველაზე მძლავრ საპროტესტო სიმღერად აქცია. დამტკბელი დოლებისა და მილიტარისტული საყვირების სექციის ფონზე სტარი შეძახილი ომი რაში ვარ გაის აბსოლუტურად არაფერში რეზონანსი მოყვა ამერიკაში, რომელიც ვიეტნამის ომისგან დაღლილი იყო. სიმღერა ბილბორდის ცხელ ასეულში 3 კვირის განმავლობაში პირველ ადგილს იკავებდა. გაიყიდა 3 მილიონზე მეტი ასლი, რითაც სტარმა ოქროს ჩანაწერი მოიპოვა. თუმცა მის გავლენას წინააღმდეგობაც მოყვა. აშშ-ის შეიარაღებული ძალების რადიო მის აკრძალა, იმის შიშით, რომ ჯარისკაცების მორალს დააზიანებდა. ათწლეულების შემდეგ BBC-მ ის გალფის ომის დროს აკრძალა, იმის გამო, რომ ზედმეტად პოლიტიკურად დამუხტული იყო. ცენზურის მიუხედავად, War საპროტესტო სიმღერების მარადიულ ჰიმნად იქცა, რომელიც კვლავ გამოჩნდა ფილმებში, მიტინგებსა და ჰიპ-ჰოპ სემპლებში. იმის მტკიცებულებად, რომ პროტესტი შეიძლება მაინც ჟღერდეს, როგორც ჰიტ ჩანაწერი. ფელა კუტი Zombie. კიდევ ერთი სიმღერა ერთი სიტყვით. ფელა კუტის Zombie, რომელიც 1976 წელს გამოვიდა, ამბოხის პირდაპირი აქტი იყო. ჰიპნოზური აფრობიტის რიტმისა და მწარე სატირის საშუალებით კუტი ნიგერიელ ჯარისკაცებს უგონო ზომბებს ადარებდა, რომელიც ბრძანებებს დაუფიქრებლად ასრულებდნენ. ტრეკის პოპულარობა საშიში გახდა, როდესაც მთავრობამ ეს პირად შეურაცხყოფად მიიღო. 1977 წელს დაახლოებით 1000-მა ნიგერიელმა ჯარისკაცმა რეიდი მოაწყო ფელას ლაგოსის კომპლექსში, კალაკუტას რესპუბლიკაში. მათ დაწვეს მისი სახლი და სტუდია. სცემეს მისი მიმდევრები და ფანჯრიდან გადმოაგდეს დედამისი, რომლის დაზიანებებიც მოგვიანებით ფატალური აღმოჩნდა. ალბომი ნიგერიაში აიგრძალა და ფელა მცირე ხნით გადაასახლეს განაში, სადაც ცოტა ხანში ამ სიმღერამ მსგავსი არეულობა გამოიწვია. მუსიკალურად Zombie აფრობიტის, ფანკის, ჯაზისა და პოლიტიკური ცეცხლის ნაზავის განსახიერება იყო, მაგრამ მისი გზავნილი მუსიკასაც ცდებოდა. ის მხატვრული დაუმორჩილებლობის გლობალურ სიმბოლოდ იქცა, იმის მტკიცებულებად, რომ ერთ სიმღერასაც კი შეუძლია მთელი სამხედრო რეჟიმის შერყევა. The Temptation, Ball of Confusion. როდესაც Ball of Confusion 1970 წელს ეთერში გავიდა, მან Motown-ი რისკიან ტერიტორიაზე გადაიყვანა. The Temptation-ის სწრაფი ტემპის ტექსტები ჩამოთვლიდა ყველაფერს, რაც ამერიკას ანგრევდა. ვიეტნამი, სეგრეგაცია, ინფლაცია, დაბინძურება და პოლიტიკური თვალთმაქცობა. ეს იყო მკვეთრი გადახვევა ლეიბლის ჩვეული გაპრიალებული სასიყვარულო სიმღერებისგან. ჩანაწერი ჰიტი გახდა, მაგრამ მისმა შინაარსმა რადიო პროგრამისტები შეაწუხა. რამდენიმე აშშ-ის სადგურმა შეზღუდა მისი ეთერში გაშვება, რადგან წუხდა, რომ მისი სოციალური საკითხებით დაბომბვა მიმდინარე საპროტესტო აქციებისა და რასობრივი არეულობის ფონზე ზედმეტად რადიკალურად ჟღერდა. 2 ათწლეულის შემდეგ ისტორია განმეორდა. 1991 წლის გალფის ომის დროს BBC-მ სიმღერა დროებით აკრძალა მაუწყებლობიდან და ის ომზე ან გლობალურ ქაოსზე მინიშნებულ სხვა ტრეკებთან ერთად დააჯგუფა. საზრუნავი არა უხამსობა, არამედ ტონი იყო. მისი რეფრენი ეს არის ის, რაც მსოფლიო დღეს ზედმეტად სენსიტიური აღმოჩნდა. ირონია იმაში იყო, რომ სიმღერა, რომელიც ზედმეტად რეალური შინაარსის გამო დაექვემდებარა ცენზურას, მხოლოდ ამტკიცებდა თუ როგორი მარადიული იყო მისი გზავნილი. რომელი აკრძალული R&B ტრეკი ახდენს თქვენზე დიდ გავლენას? დაასახელეთ თქვენი ფავორიტი კომენტარებში. დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ასევე ნახეთ ჩვენს მიერ გახმოვანებული სხვა ფილმები და რა თქმა უნდა ისიამოვნეთ. გახმოვანებულია ვინილი ჯის მიერ.